მოგესალმებით, გოგეთივიზე. ათი ყველაზე ძვირადღირებული ნივთი მსოფლიოში. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ნივთებს, რომლებიც ხელმისაწვდომია მხოლოდ მდიდრებისათვის და ასევე ნივთებს, რომელთა შეძენა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია. მაშასე, დიზაინერული ტუალეტის ქაღალდი, ერთი რულონის ფასი $3. მას უშობს ბრენდი რენოვა. აქვს ფერებში ნარინჯისფერი, შავი, წითელი, მწვანე, ყვითელი და ვარდისფერი. თითქოს განსაკუთრებული არაფერია, მაგრამ მაინც ფუფუნების საგნად ითვლება. სამეფო ჭადრაკი. ღირებულება $10,000,000. დაფაცდა ფიგურებიც მოჭედილია ბრილიანტის თლებით. ჭადრაკი დამზადებულია ხელით, რომლის დამზადების პროცესში მონაწილეობდა ცნობილი იუველირი და მხატვარი მაქვინი. ბრილიანტების საერთო წონა შეადგენს 186 კარატს. ცისფერი პელმენი. ერთი ულუფის ფასი $2,500. მსგავსი კერძი ხელმისაწვდომია ბრონცის ყველა მაცხოვრებლისათვის. პელმენების უჩვეულო ფერი მიიღება ადგილობრივი წყლის სიღრმეში მობინადრე თევზში, შემავალი რკინებით, რომლებიც ძლიერ სინათლეზე გამჭვირვალე ფერის არიან და შესაძლებელია მათ ძვლებზე არსებული ცისფერი ფერის ნივთიერების დანახვა. თეთრი ტრიუმფელი. 1 გრამის ფასი $5. თეთრი ტრიუმფელი არის სოკოს იშვიათი სახეობა, რომელიც მიწის ქვეშ იზრდება. მისი შეგროვება შესაძლებელია, თუმცა ძალიან რთულია. ელექტრონული ბორბლების მქონე ჩემოდანი. ღირებულება $20,000. ნივთი დამზადებულია ძვირფასი მასალით, როგორიცაა ცხენის ძვლა, ტიტანი, მაგნიტი, ხის სხვადასხვა ძვირფასის სახეობები და იშვიათი ტიპის ტყავი. ჩემოდანს აქვს ელექტროძრავზე მომუშავე აბსოლუტურად უხმარი ბორბლები. ჩემოდნის მაქსიმალური დატვირთვა 38 კილოგრამია. ამ ნივთების ყველაზე მნიშვნელოვანი განსაკუთრებულობა ის არის, რომ მის ფლობელს შეუძლია დაჭიდას მასზე და 5 კილომეტრი სიჩქარით იმოძრაოს. ფრინავი მაგნიტური საწოლი. ღირებულება $1,600,000. შეიქმნა 2006 წელს. მის შემადგენლობაში შედის მაგნიტის იმდენი რაოდენობა, რომელსაც შეუძლია ჰაერში შეაკავოს 900 კილომდე წონა. საწოლი იატაკიდან 40 სანტიმეტრ სიმაღლეზე ადის. ის შეიძლება გაფრინდეს, ამიტომ იატაკზე არის მიმული 4 ადგილას მსხვილი თოკით. ბრილიანტის თლებით მოჭედილი უნიტაზი. ღირებულება $5,000,000. დიზაინერული საწოლი სტიუარტ ჰიუჯენსისგან. ღირებულება $6,300,000. საწოლი დამზადებულია ხის საუკეთესო ჯიშებისგან. კონსტრუქციაში შედის 17 კილოგრამი ოქრო და ძვირფასი ქვები, ალმასი, ბრილიანტი, საფირონი. საწოლს ნამდვილად სამეფო შეხედულება აქვს, ისევე როგორც ფასი. დემიენ ჰერსის ზვიგენი. ღირებულება $12,000,000. ეს ძვირფასი ექსპონატი შექმნა ცნობილმა ბრიტანელმა მხატვარმა. ანტილას კოშკი. ღირებულება $1,000,000,000. ეს არის მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებელი საცხოვრებელი სახლი. შედგება 27 სართულისგან, რომელიც იყიდება მომსახურე პერსონალთან ერთად, რომელთა რაოდენობა შეადგენს 106 ადამიანს. შენობას საერთო ფართი 37 კვადრატული მეტრი აქვს. მისახურავზე ერთდროულად 3 ვერტმფრენი ეტევა. პარკინგის ადგილების რაოდენობა შეადგენს 168 სანტიმეტრს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.